Რა იცი ერთ კაი გოგო მოიტაცეს მე-9 კლასში თუ მე-10 კლასში და დაუბრუნდებოდი ალბათ იმ დღეს. და არ მისცემ. ერთი დღით ადრე დაუბრუნდებოდი. ყველა იფიცებოდა რომ მე არაო და თებში მოძრაობდა. ეხლა ხო არ გიცდიათ დიდობაში. სხვადასხვანაირი წარმოდგენებით, სხვადასხვანაირი მოლოდინებით. და ვიღაცა მოდის, მაგრამ ესეთი პაციენტი ცოტაა, ვინც ლამის შენ გასწავლის. ჯოკერს თამაშობდი კიდე მთელი ქუთაისი, მაგრამ მე ცოტა უნიჭო ვარ და ვერ ვისწავლე ეს თამაში. დიდად ვერ გამომდიოდა. ყველაზე რთული შეკითხვა რა არის, სანამ მე დაგისვამთ შეკითხვებს, რასაც პაციენტები და მისი ეგრეთ წოდებული პატრონები ან თანხლებები გისვამენ. გადავრჩები თუ არაო? მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ჩვენი პოდკასტების სერია გრძელდება და პირველი სამედიცინო პოდკასტის სტუმარია დღეს ბატონი ილია გოცაძე, ონკოქირურგი. მანამდე რა ვწერდით? მანამდე სხვათა შორის პირველია, მართლა პირველია, იმიტომ რომ საქართველოშიც არ არის სამედიცინო პოდკასტი და მთელ მსოფლიოშიც არ არის ბატონო ილია. თქვენც ხო იცით? ჩვენი კომპანიის ძალიან დიდი მეგობარი. კი. ძალიან სასიამოვნოა. ნამდვილად, დათო და მე რა თქმა უნდა ამ პოდკასტის წამყვანები და ასევე ჩვენი თანამშრომელი რუსა გვაჯავა, რომელიც არის სამედიცინო წარმომადგენელი. დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ სტუმრობისთვის და პირველ კითხვას, ტრადიციულად თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც მე დაგისვა. ესე ჩამოყალიბდა მაინც. ყველაზე რთული შეკითხვა რა არის, სანამ მე დაგისვამთ შეკითხვებს, რასაც პაციენტები და მისი ეგრეთ წოდებული პატრონები ან თანხლებები გისვამენ. გადავრჩები თუ არაო? ოჰო. ძალიან ეგზისტენციალური კითხვა ალბათ და ყველაზე რთული ალბათ. რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ პაციენტები, ახლა ჩემთან კბილების გასათეთრებლად ხალხი არ მოდის, ბუნებრივია. ონკოქირურგი ვარ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველა ზუსტად ეს აინტერესებს და ჩემი პროფესიის ადამიანისთვის ეს მართლა ძალიან რთულია, იქიდან გამომდინარე, რომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა გაამხნევო ადამიანი, დაიმედო. მეორეს მხრივ მე არ მაქვს უფლება რომ ტყუილი ვილაპარაკო და ვთვლი რომ უპირველეს ყოვლისა ღია და გამჭვირვალე უნდა ვიყო. ოღონდ ინფორმაცია ალბათ რაღაც სიმართლე გითხრათ, აი ესეთი უნივერსალური გზა, როგორ უნდა ველაპარაკო პაციენტს სწორად, ესეთი გზა არ არსებობს. მე გავიარე რამდენიმე კურსი, მაგრამ იქ გარვარდის კურსი არის აი ესეთი აი პაციენტებთან საუბრის და საბოლოო ჯამში მე ჩამოვყალიბდი იმაში, რომ მე უნდა ვუმკურნალო პაციენტს და არა დაავადებას. და ყველა პაციენტი მოდის თავისი წარმოდგენებით, თავისი მოლოდინებით, მათ შორის საკმაოდ ხშირად პაციენტი უკვე სხვა კოლეგებთან არის დამყოფი. ასევე ამას ნეგატიურ ჭრილში არ ვლაპარაკობ, უბრალოდ უკვე მოსმენილი აქვს რაღაცა. პლუს არსებობს ინტერნეტი, სადაც ყოველთვის ვერ ნახავს სარწმუნო ინფორმაციას, ან ძალიან ზოგადი ინფორმაციაა. ასევე არსებობს, ჩვენს ქვეყანაში არის რამდენიმე ჯგუფი, სადაც პაციენტები ერთმანეთს უზიარებენ ინფორმაციას და იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად არასწორად აყალიბებენ შეკითხვას, შესაბამის პასუხსაც ღებულობენ და იქ, რა თქმა უნდა, სხვადასხვანაირი ადამიანები პასუხობენ. მან ესეთი მომზადებული ცოტაა ძალიან, ბუნებრივია აბსოლუტურად. პლუს მითებით, სხვადასხვა წარმოდგენებით და მოკლედ იმისათვის, რომ აი პაციენტს მართლა გავხდე მისთვის სასარგებლო და ჩვენ რაღაც ერთ ნავში ჩავჯდეთ და ერთმანეთს გავუგოთ, ამისთვის ჩემი აზრით ერთი შეხვედრა დიდი ფილტრაციის არ არის ხოლმე საჭირო, არ არის საკმარისი. საკმაოდ ბევრი არის სალაპარაკო და მე ხშირად ვეუბნები ჩემს პაციენტებს, რომ ჩაწერეთ. ჩემზე გაის მაინც არ მოусმენ სახში ამ დაავადებაზე. ხუმრობ რა თქმა უნდა. ონლაინ კონსულტაციებსაც ვატარებ და იმასაც წერენ პაციენტები. იმიტომ რომ ბევრი, ნახეთ, მე ვცდილობ ყოველთვის ვილაპარაკო ამ დაავადებაზე მაქსიმალურად მარტივი ენით, მაგრამ რომც ძალიან გავამარტივო, მაინც ესეთი ადამიანის ყურადღების ამბავია, რომ რაღაცა ერთხელ რო ვერ გაგიგოს, ხო? მე
უბრუნდება იმ თავის აზრებს, მე ვაგრძელებ და ვერ მისმენს და საბოლოო ჯამში შეიძლება საკმაოდ დიდხანს ვილაპარაკო და ბოლოს მაინც დამისვას ესეთი შეკითხვა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ თლათ ვერ გამიგო და იდეა კონსულტაციის რა არის, რომ დავაკვალიანო ისე, რომ ჩემი კაბინეტიდან გავიდეს და ზუსტად იცოდეს შემდეგი ნაბიჯები. რა თქმა უნდა, პაციენტებს თან ეხება მართლა რთულ თემას, ხო, ონკოლოგიას. შესაბამისად ამ პაციენტებს ყველაფერი ერთად აინტერესებთ. ყველაფერი ერთად. რა თქმა უნდა, ყველაზე რთული შეკითხვა არის გადარჩები თუ არა. მეორე შეკითხვა არის აზრი აქვს თუ არა. ანუ აზრი აქვს საერთოდ კურნალობას. და ალბათ ეს ორი არის ყველაზე მართლა რთული და თან იდეა ესეთია, რომ ყოველთვის ამ შეკითხვაზე ზუსტი პასუხი არ არსებობს. ნებისმიერი ადამიანის პროგნოზი არის სუპერ ინდივიდუალური და მე კიდე წინასწარმეტყველის ის ნიჭი ნამდვილად არ მაქვს. მე არ შემიძლია ვიწინასწარმეტყველო ვინ როგორ იქნება. შესაბამისად პაციენტებს ძალიან ხშირად სჭირდება დაიმედება ერთის მხრივ. მეორეს მხრივ შენ არა გაქვს არანაირი უფლება რომ სიმართლე არ თქვა. ამიტომ ამ ბალანსის დაცვა არის ყოველდღიური ძალიან რთული ამოცანაც და შრომაც. ძალიან. ეხლა თქვენ რო საუბრობთ, იმდენი კითხვა გამიჩნდა, რომ არ ვიცი რა, ძალიან რთული ამბავია და ხა სანამ თქვენ მაგ კითხვამდე მიხვიდოდით, მანამდე ალბათ თქვენ ხშირად ხართ ის ექიმი, რომელიც პირველად ეუბნება პაციენტს მის დიაგნოზს. აი როგორი არის იმ მომენტში პაციენტის რეაქცია ის და ალბათ ძალიან დიდი ფსიქოლოგი უნდა იყოს ამ მომენტში. პლუს აქ დავამატებდი ერთი კითხვა, რომ ადრე პრაქტიკაში იყო ესე, რომ თითქოს პაციენტს არ ეუბნებოდნენ, რომ რაღაცა ესეთი დიაგნოზი, რაც გონია, რომ დასავლეთის პრაქტიკაში და კულტურაში სხვანაირად არის რა და დღეს როგორ არის მიღებული ან თქვენი პრაქტიკა როგორია? რომელი უფრო სწორია, ცოტა შერბილებული პასუხი თუ? სიბართლე გითხრათ, უპირველეს ყოვლისა, როგორც წესი შემოდიან ჯერ პატრონები ნაცავები პაციენტის გარეშე. სადია რა. აი, ჯერ განახებთ აგერ რაღაცა და გვითხრით და მე ჩვენ გადავცემთო. ეს ყველაზე ხშირია. ან ხშირად ისმის ის თხოვნა, რომ აი პაციენტს არ უთხრათ, ან შერბილებულად უთხარით. რაზეც მე პასუხობ, რომ მე რა თქმა უნდა არ ვავნებ, მაგრამ თუ პაციენტმა პირდაპირ მკითხა, მე არ მაქვს უფლება რომ არ უპასუხო. მაგრამ მაინდა-მაინც ახლა მე მესმის, რომ პაციენტის უფლებაა რომ იცოდეს და პაციენტის უფლებაა რომ არ იცოდეს. ანუ თუ მას არ უნდა ამ თემაზე ლაპარაკი. უბრალოდ მოდის და მეუბნება ბატონო ილია, მე თქვენ გენდობით, ან რას გვთავაზობთ, ან არ გენდობით, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ აი საოპერაციო ვარ თუ არა, არ კითხულობს დიაგნოზს. შესაბამისად მე ხო არ ვეთქვი რა არის, კი ბოგაკ და საოპერაციო ხარ, არა. ეს რა შეკითხვასაც მისვამს, მე ვცდილობ შესაბამისად ვუპასუხო, იმიტომ რომ მისი უფლება იცოდეს და მისი უფლება არ იცოდეს. იქნება არ უნდა ანუ ახლა როცა დასრული ადამიანი მიდის ექიმთან და ონკოლოგი ილია გოცაძე აწერია და ონკოლოგიურ ცენტრში შემოდის და ქიმიოთერაპიას ისხამს, ახლა ძალიან რთულია, რომ ვერ მიხვდეს სად დადის, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ, არ უნდა ამ სიტყვის გაგება არ უნდა. ან დეტალური ცოდნა არ უნდა. ხო, მისი უფლებაა სრულიად და შესაბამისად, იქიდან გამომდინარე, რომ მისი უფლებაც და მისი კარგი ყოფნა და კომფორტულად ყოფნა არის პრიორიტეტი. შესაბამისად, თუ არ მეკითხება, მე არ ვეუბნები, მაგრამ თუ მეკითხება, მე ვალდებული ვარ რომ ვუთხრა. და მქონია მე ესეთი შემთხვევები, როცა აი ახალი გადმოსული ვიყავი საქართველოში, სადღაც 2013 წელი იყო და შემოვიდნენ ქალბატონები და იმას არ უთხრათო, თუ არაო ძალიან ნერვიულობს, ძალიან ემოციურია და არ ვუთხარი. ანუ რაღაც კუჭის პოლიპი გაქვს, წყლული გაქვს, რაღაც ავყევი ამ ქალბატონების ასე ვთქვათ მათ მზაობას. და მე ეს კაცი მოვიდა ჩემთან 6 თვეში. თუ გახსოვარ, მეთქი კი. იდოქში მან არ გაიკეთა ჩემთან ოპერაცია, საერთოდ არ გაიკეთა მე მგონი და მოვიდა 6 თვეში და ძალიან უხეშად მელაპარაკა და მითხრა კი, მარაო, ამ ასე ვთქვათ, ეს ამ ქალებმა რაც მე ხო კითხე, შენ რატო არ მიპასუხე? შენ რატო მითხარი წყულიო?
და ნუ მქონდა ძალიან კარგი გაგვეთილი იყო ეს ჩემთვის. სხვაგან მივიდა და უთხრეს სიმართლე, ალბათ. არა, ნუ გაიგო რა, ანუ გამოვიდა რომ მოვატყუე რა. ანუ ეს კაცი პირდაპირ მეკითხება, მე ვითომ კარგი მზაობით ვეუბნები რომ არა რას ლაპარაკობ, ყველაფერი კარგად არის და იმას რა თავის საქმეები ქონდა რა, მეორე ოჯახი, რაღაცა ბიზნესები, რაღაცეები და მეო რატო მითხარი ის რაც საბოლოო ჯამში ჩემი გეგმები შეცვალა, მე სხვანაირად დავგეგმავდი რომ ცოდნოდა სიმართლე. ხო, ამიტომ შესაბამისად იდეა ისევ და ისევ იგივე რჩება. მე ვალდებული ვარ რომ იყო გამჭირვალე. და პაციენტი ქვეცნობიერად ძალიან ხშირად ეძებს იმას, ვინც დაიმედებს. დაიმედება, უფრო კარგად იყიდება მარკეტინგულად, ვიდრე ჩემი სიმართლე. ხო? იმიტომ რომ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერს ამოგისუფთავებ, გადაგარჩენ და 80%-იან გარანტიას გაძლევ, თუმცა გარანტია არის 100% და 80 არის ალბათობა, მაგრამ და უცებ მოდის ჩემთან და მე გადავშლი ახლა სტატისტიკებს და ვეთქვი, აგერ არის რეალობა, ხო? ნუ რა თქმა უნდა, მე ამ ჭრილში ხვდები ცოტა ესეთი ტიპი, ვისთანაც ვიღაცებთან შეიძლება არ უნდოდეს მისვლა. მაგრამ ნუ მე მაინც რაღაც ჩემი გეზი მაქვს აღებული ამ იმაში, იმიტომ რომ კიბოთი მანიპულირება ჩემთვის წითელი ხაზია, არ შეიძლება ამით მანიპულირება და ნუ ვცდილობ საბოლოო ჯამში მოვძებნო პაციენტთან ესეთი რაღაც დიაპაზონი, სადაც ჩვენ ერთმანეთს გავგებთ. თუმცა მაინც მუდმივად ჩდება ძალიან ბევრი შეკითხვა, რომელზეც მიწევს ბევრჯერ პასუხი და ნუ ძალიან სენსიტიური თემაა. თუმცა ამ პაციენტების ცოტა მეამიტობას, ცოტა არაინფორმატიულობას და იმას რომ დაიმედება უნდათ სამწუხაროდ სხვადასხვა ქვეყნებში და სხვადასხვა პირობებში ამას იყენებენ ძალიან ბოროტულად და არასწორად იმისათვის რომ აი მე გადაგარჩენ, ოღონდ ჩემი ოპერაცია რაღაცა დიდი თანხა ის. ხო და ამიტომ ნუ ჩემი არჩევანი ის არის რომ ესეთი არ ვიყო და არა მარტო ჩემი საზრით რომ აი ნუ ექიმი უნდა იყოს გამჭირვალე. უბრალოდ მე არა ვარ სტომატოლოგი, ვისი სტომატოლოგის პროფესია უფრო მეტად დადებით ემოციებთან არის დაკავშირებული. მოვიდა უკბილო ადამიანი, წავიდა კბილებით, ხო და კარგია. ბატონო ილია, თქვენი ცოტა უფრო რთულია. თქვენი პასუხის გაგრძელება იქნება ეს კითხვა, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის მენტალურ მდგომარეობას და ფსიქოლოგიას რა ამ დაავადებასთან ბრძოლის შემთხვევაში. აი სიმართლე არ სიმართლეს თქმის შემთხვევაში, მოკლედ ანუ თქვენ თვითონ თუ ხვდებით იმას, რამდენად ზად არის ამ დიაგნოზის მოსასმენად, თუ შეგიმსუბუქებიათ, ან პირიქით მძიმე მდგომარეობა გქონიათ და პირიქით იმდენად მაგრად იდგა მენტალურად და ფსიქოლოგიურად, რომ გამკლავებია ძალიან რთულ დიაგნოზს. მე ნამდვილად არა ვარ ამ რაღაცაში სამაგალითო, იმიტომ რომ ძალიან არა, მაგრამ ხშირად როცა პაციენტი მტოვებს და მეუბნება რომ აი კარგად ბრძანდებოდეთ ბატონო ილია, ამ კარგად ბრძანდებოდეთში მე ვგრძნობ მის ემოციას. განწყობა. და აქაც განწყობას ხო და ნუ რა თქმა უნდა ახლა ნახეთ ისევ და ისევ სიმართლე ვთქვა, თუმცა მე არ ვიცი ინდივიდუალური პროგნოზი და გალაქტიკაში არავინ არ იცის მოცემული პაციენტის ინდივიდუალური პროგნოზი. არავინ არ იცის, არც კარგი და არც ცუდი. ხო, მაგრამ სიტუაციიდან გამომდინარე რა, თუმცა რაღაც იმ მოცემულ მომენტში 15, 20, 30, 40 ხანდახან 1 საათი გრძელდება კონსულტაცია, ხანდახან მეტი, მაგრამ ახლა უცებ გაერკვიო ვის ელაპარაკები და აი ამას ინდივიდუალურად როგორ უნდა მიუდგე და რომ უკეთესად გააგებინო და რაღაცა, ნუ უბრალოდ ჩემი საზრით შეუძლებელია. იმიტომ რომ პაციენტები მოდიან სხვადასხვანაირად დარიგებულები, სხვადასხვანაირი წარმოდგენებით, სხვადასხვანაირი მოლოდინებით. და ვიღაცა მოდის, მაგრამ ესეთი პაციენტი ცოტა, ვინც ლამის შენ გასწავლის აკეთე და უკვე ყველაფერი წაკითხულია. ესეთებიც არიან. ანუ მართლა რომ რა ვიცი, ახლა ChatGPT არსებობს და კითხავენ, ყველაფერი შეისწავლიან და შენთან მოვლენ საკმაოდ მომზადებულები. როგორც წესი ეს არის ემოციები, ყველაზე ხშირად მესმის რომ ბატონო ილია, აი დავიბენით, სხვადასხვა რაღაცები გვესმის, საპირისპირო რაღაცებს ვისმენთ და როგორ მოვიქცეთ არ ვიცით და ნუ აბსოლუტურად გასაგებია, იმიტომ რომ არა გვაქვს რაღაცა ბანალური პრობლემა, გვაქვს სერიოზული პრობლემა და
არავის არ გაუხარდება რაღაცა კარიესიეს, არავის არ შეეშინდება და სიმსივნის და ავფრისებიანი სიმსივნის მით უმეტეს, ეს ბევრისთვის ისევ და ისევ გონია, რომ всё, აი მთავრდება ყველაფერი. თუმცა ესე ნამდვილად ძალიან ხშირ შემთხვევაში საბედნიეროდ არ არის. ბატონელია, საზღვარგარეთ როგორ არის? ანუ ჩვენ ვიცით, რომ თქვენ საზღვარგარეთაც უწევთ სამედიცინო დახმარებას პაციენტებს. საზღვარგარეთ რას გულისხმობთ? სირიას, ლივიას, სასონხეთს? იქ როგორ ხდება? იქ სხვა რეალობა, სხვანაირად უდგებიან, იმიტომ რომ ვიცით, რომ აეროს წევრი არის, მე მგონი 260 ქვეყანა და სხვადასხვა. ანუ გადინება არის საზღვარგარეთ მიდიან სამკურნალო სადიაგნოსტიკო. ნუ ალბათ ჩვენი მეზობელი ქვეყანა უფრო, ანუ ამ ჩვენს მეზობელ ქვეყანას უფრო გულისხმობ. კი. თუნდაც. ნუ რატომ მიდიან? იქ სხვანაირი მიდგომები აქვთ, სხვა რეალობა, სხვა უფრო თუ რამე სტერეოტიპებია. ხო, აი, როგორ ფიქრობთ თქვენ? ნუ ჩემი აზრით, გულწრფელად რო ველაპარაკოთ, ალბათ ეს არის პაციენტების მიერ ჩვენს მიმართ დასმული დიაგნოზი, რო არ გვენდობიან, ხო? იმიტომ რომ სამშობიაროდ არ მიდიან მან, ხო? თუ მიდიან იმ ქვეყანაში რომ მიიღონ მოქალაქეობა, ხო? კბილების გასაკეთებლად არ მიდიან. ხელი ხო, თმების გადასანერგად მაინდა-მაინც არ მიდიან. როცა უცებ დაემართებათ, მაგალითად, აი სახსარი არის გამოსასვლელი, მაინდა-მაინც არ გამიგია რომ მიდიოდნენ. ონკოლოგიური პაციენტების ნაკადი და გადინება საქართველოსთან ძალიან დიდია. საინტერესოა აი ჩემი აზრით, უპირველეს ყოვლისა არ გვენდობიან ბოლომდე. ხო? ნუ ეგ არის მოცემულობა, ხო? ეს ასეა. თორე რო გვენდობოდნენ, არ წავიდოდა, ხო, ალბათ. და ამას აქვს თავისი სუბიექტური და ობიექტური მიზეზები, რა თქმა უნდა. წეგან ახსენეთ თქვენ დაკვალიანება. თუ ყოფილა ისეთი შემთხვევა თუ გახსენდებათ, რომ აი დააკვალიანეთ, გაუწიეთ კონსულტაცია, შემდეგ არ დაგიჯერათ, საზღვარგარეთ წავიდა და რაღაცა სხვა გზას დაადგა. რა შედეგი გამოვიღი ამას რა? ნუ ახლა რა არის, ეს გადაცემა, რომელშიც ახლა ანუ იდეა ესეთია, რომ რაღაც კარგი უნდა ველაპარაკოთ ჩემზე, ხო? სხვადასხვანაირი შემთხვევები ყოფილა, სიმართლე გითხრათ, აბსოლუტურად სხვადასხვანაირი. კარგით შემიძლია ველაპარაკო და ცუდიც. ჯერ ერთი ნახეთ რა შეასაქმე, მე ვარ კლინიცისტი, მე არა ვარ დიაგნოსტი. და ნუ დრომ მასწავლა რომ მე უნდა ვერკვევოდი მათ შორის რადიოლოგიაშიც, ნაწილობრივ მორფოლოგიაში, ასევე პარადიგმა იცვლება ჩემი კომუნიკაციის კოლეგებთან. ადრე მე თითქმის ყოველთვის ვღებულობდი გადაწყვეტილების მე მარტო, ხო, ეხლა უფრო გუნდურად ვაკეთებთ ამას. თუმცა ნახეთ რა შეასაქმე ბოლო გამოკვლევებით ექიმების შეცდომებზე საკმაოდ დიდი კვლევა გაკეთდა ამერიკაში და ითვლება რომ თუ ექიმი რომელიც ონკოლოგიის დარგში მუშაობს უშვებს გადაწყვეტილებების მიღებაში შეცდომებ 10-დან 18%-მდე. ანუ 100 გადაწყვეტილებიდან 18 ეშლება. ეს ითვლება ექსპერტული დონის ექიმად. ანუ კარგი ექიმი 10-დან 10 გადაწყვეტილებიდან პოტენციალურად 3-ში 2-ში შეიძლება შეცდეს. და ნუ ეს პაციენტს რო უთხრე რა არის, იცი, მე ვწდები 18%-ში, ის მაგას პაციენტი ამას კარგად ვერ მიიღებს, იმიტომ რომ მას გონია რომ მე არ უნდა ვწდებოდე. თუმცა მე კი არა, ის მიდგომები, რაც ითვლებოდა სწორ მიდგომებად ჩემ სპეციალობაში 20 წლის უკან, ეხლა ზოგ შემთხვევაში არასწორ მიდგომად არის მიჩნეული, ხო? მაგალითად, წყლულოვანი დაავადების გამო 70-იან წლებში კეთდებოდა უამრავი ოპერაცია და გაკეთდა დაიწერა უამრავი დისერტაცია და მერე გამოიგონეს ომეპროზოლი და ნექსიუმი და ეხლა აღარ აკეთებენ ოპერაციებს, ხო? ეხლა ბარიატრია, ნუ მე კლასობრივად არ მიყვარს ეს ბარიატრიული ქირურგები, ხო და თუმცა აი ყოველდღე ესე მეუბნებიან, მაგრამ მე ხარებ დგავარ. ჯერჯერობით ეს ძალიან პოპულარული დარგია, თუმცა ხვალ გამოვა ოზემპიკის მე-4-მე-5 თაობა და ეს აღარ იქნება პოპულარული და საერთოდ იმ რაღაცა კუჭის ოპერაციებზე ილაპარაკებენ როგორც წარსულზე. იგივე ხდება ჩვენ სპეციალობაშიც. მიდგომები იცვლება, ასევე იცვლება დიაგნოსტიკური მეთოდების ხარისხი და მეთოდოლოგია, მიდგომები იცვლება,
ყოველდღიურად ვგებულობთ ახალ რაღაცეებს მოლეკულურ გენეტიკაში, ბიოლოგიაში, მორფოლოგიაში და შესაბამისად რა თქმა უნდა, მე ზუსტი ფიზიკურად არ შეიძლება ვიყო ყველა გადაწყვეტილებაში. ამიტომ ერთი ნათლი მირონები გავხდით, მოუნათლე იმ გოგოს შვილი უკვე და ასე მოხდა რომ მე ექსპერტი ვარ ჩვენი სამინისტროსი და მოკლედ თუ რაიმე მეთოდი არ არსებობს საქართველოში და მე უნდა შევისწავლო პაციენტის ისტორია და მე უნდა ხელი მოვაწერო იმას რომ ხო ესეთი მეთოდი არ არსებობს და თქვენ სახელმწიფო დაგიფინანსებს საზღვარგარეთ. ხო და მოვიდა ერთხელ გოგო ვისაც პანკრეასის კიბო ჰქონდა დადგენილი, ასევე იმ ქვეყანაში სადაც აპირებდა წასვლას, იქაც დაუმტკიცეს, აღმოჩნდა რომ სიმსივნე არ აქვს. აღმოჩნდა რომ ეს იყო რაღაც ლიმფური კვანძი გამოწვეული სარკოიდოზით, სპეციფიური დაავადებით. ანუ სიმსივნე არ იყო, იმკურნალა იმ დაავადების გამო, ამის მერე იმშობიარა და ბავშვი ჩემი მათლულია ეს, ხო. კიდე იყო შემთხვევა, ალბათ იცით ყველა არის ნამყოფი იქეთკენ, ხო, ზღვისკენ და აი სამტრედიას წრეზე. წრე ხო არის, აქეთ მიდის სამეგრელოში გზა და აქეთ გურიაში და აქ არის სახლი. იქ ცხოვრობს გიორგი, რომელსაც დაუდგინეს დაავადება, უთხრეს თავის დროზე რომ აი საოპერაციო ხარ, მაგრამ ესეც სპეციფიური დაავადება, რომელიც შეიძლება ბევრი წელი, ანუ ეს არის ათესლი ჯირკვლის მეტასტაზური დაავადება, მაგრამ ქიმიოთერაპიით ჩერდება ეს ძალიან ხშირად, მარკერი იწევს დაბლა და შესაბამისად მას ურჩიეს, უზარმაზარი ოპერაციები, მე ვიყავი წინააღმდეგი, ამის გამო სამსახურიდან მაგდებდნენ იქიდან გამომდინარე რომ შევიდე გარკვეულ კონფლიქტებში, იქიდან საბოლოო ჯამში მაინც გამაგდებს, მაგრამ ეს ხო, მაგრამ და მყარედ დავდექი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ეს ბიჭი არ იყო საოპერაციო, არა და მუცელში უზარმაზარი სიმსივნე, ფილტვებში მრავლობითი დაზიანება, მაგრამ არის ესეთი დაავადებები, რომელიც არ პროგრესირებენ დიდი ხნის განმავლობაში და ოპერაცია პირიქით არის დაკავშირებული ძალიან დიდ რისკებთან. და 9 წლის განმავლობაში ამ პაციენტს ჰქონდა რემისია, ანუ არაფერი არ იზრდებოდა. ცოტა ხანში მერე ახლა როგორც ვიცი მკურნალობას გადის, იმიტომ რომ 9 წელიწადში გაიღვიძა დაავადება და ახლა გადის მკურნალობას. ანუ ისევ და ისევ როგორც ჩვენ განსხვავდებით ყველა ერთმანეთისაგან თითის ანაბეჭდიდაც კი ზუსტად ესეთივე ლოგიკით ერთნაირი სიმსივნე, ერთნაირი კიბო, ერთნაირი სარკომა არ არსებობს. ერთი და იგივე დაავადება სხვადასხვა ორგანიზმში ყოველთვის სწავლას სუპერინდივიდუალურად, აგრესიულობით, გავრცელებით და ასე შემდეგ. ამიტომ წინასწარ სრულიად შეუძლებელია რომ ზუსტად გათვალო როგორ წავა ეს ამბავი. მაგრამ არსებობს უამრავი ლიტერატურა, მუდმივად განახლებადი სტატიები და რა თქმა უნდა მე რომ მინიმუმამდე დავიყვანო ჩემი შეცდომის ალბათობა, მე ვალდებული ვარ რომ ჩემს კოლეგებთან ერთად ყოველთვის გავიარო ეს თან ახლა პრობლემა არ არის რომ кейსი რაღაც მონაცემები გადააგზავნოს სხვაგან ონლაინ კონსილიუმი გააკეთო და თუ მოკლედ გინდა რაღაც მოუძებნო პაციენტს საუკეთესო ვარიანტი, ამის საშუალებები ნამდვილად არსებობს. თუმცა მე ხშირად პაციენტთან ერთად გავდივარ რამდენიმე ვარიანტს. და ვეუბნები რომ ნახეთ რა შეასაქმე, თქვენ შემთხვევაში მედიცინა ზუსტად ვერ გეუბნებათ რა ჯობია. და ესეც პაციენტებს ძალიან ხშირად აქვთ იმის მოლოდინი, რომ ისინი ახლა შემოვლენ ჩემთან კაბინეტში და მე ასე ვიზამ და უცებ გამოვიცნობ როგორც რასადროდისში და ვითხვი სწორ პასუხს. ძალიან ხშირად ჩემს დარგში ეს უბრალოდ შეუძლებელია. ამიტომ ჩვენ პაციენტთან გავდივარ რამდენიმე ვარიანტს და ვეუბნები რომ რა არის, იცით? აი ამ გზით ეს არის მოსალოდნელი. შეიძლება მივახციოთ მაქსიმალურ კარგ შედეგებს, მაგრამ აქ არის შესაბამისი რისკები. ამ გზით ნაკლები რისკია, მაგრამ პოტენციალური შედეგი ორჯერ უარესია და მოდით თქვენი პრიორიტეტებიდან გამომდინარე ვცადოთ რომ ავარჩიოთ რაღაც გზა. რა თქმა უნდა კიდე პაციენტებს ძალიან არ უყვართ ხოლმე ლაპარაკი იმაზე რომ პოტენციალურად გართულება შეიძლება მოყვეს, სამწუხაროდ ცუდი შედეგით შეიძლება მოყვეს, რა თქმა უნდა ეს ლაპარაკი ძალიან არ უყვართ
ბუნებრივია, მეც ახლა ოდესღაც როცა ვიქნები პაციენტი, ჩემთვისაც ეს იქნება ძალიან ხო ისეთი ამბავი და რთული სამუშაოა მოკლედ რა. თავის დროზე როცა ვიწყებდი ამ სპეციალობას, არ ველოდი, რომ აღმოჩნდებოდა ესეთი რთული. ხო არ ნანობთ, რომ ეს პროფესია აირჩიეთ. ხანდახან ხომ არ მიფიქრიათ ამ ამბავზე? მიფიქრია. თუნდაც მედიცინაში სხვა მიმართულებას ვარ შევდით აი დღევანდელი. მიფიქრია, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როცა დამარცხებული ვარ, როცა რაღაც გართულება მოყვა, ან საბოლოო ჯამში არ გამოვიდა შედეგობრივად ის ოპერაცია, რა შედეგსაც ველოდებოდი, ის შედეგი არ დადგა. რა თქმა უნდა, მე მგონი ეს ბუნებრივია. ახლა როცა რაღაც არ გამოგდის, არის ესეთი ეპიზოდები, როცა ძალიან გიჭირს. კი, მიფიქრია, მაგრამ მე ხო არ ვიცი, მაგალითად თქვენი გზა როგორია, ხო? მე არ მიცხოვრია თქვენი გზით, ან თქვენი გზით. მე ჩემ გზას გავდივარ. ამიტომ მე არ შემიძლია ობიექტური შედარება განვახორციელო. სხვა ცხოვრება, სხვა. просто წარმოუდგენელი. და რა არის შეგრძნება, როცა იმარჯვებთ? აი, ეგ არის ძალიან საინტერესო. და ისეთ შემთხვევებში, როდესაც ან პრაქტიკულად იმედი არ არის, ან მცირე შანსია ამ გამარჯვების. აი, რას გრძნობთ? აი, 1-10 წლის უკან შეგრძნება იყო ესეთი, რომ არ არის შეგრძნება, რომ ღმერთი ხელი მონაწილეობს, ანუ მე რელიგიურ კონტექსტში არ ვიძახი, სუფთა ფილოსოფიურად რაღაცაზე ბუნებრივი ამბავია მან. მე მგონი, რომ ყველა ქირურგი და ბევრი სხვადასხვა პროფესიის ადამიანი გადის იმ ეტაპს, როცა ცოტა წარმატებისაგან ჭკუას კარგავს. როცა გონია, რომ აი ძალიან მაგარი რო არის. მეც მქონია ეს, რა თქმა უნდა, მე ცოტა ადრე დავიწყე ზოგადად ქირურგიული მოღვაწეობა და კაი მასწავლებლებთან ვისწავლე, ამიტომ ესე მოხდა, რომ ძალიან ხშირად ხვდებოდი ესეთ სიტუაციაში, როცა ცოტა არაკორექტულად ლაპარაკობ, მაგრამ რა ვქნა. მოკლედ, როცა როგორ თქვა ესე, რომ არავის ეწყინოს. მაინც ეწყინება როგორც თქვათ ისე როგორც ფიქრობთ. მე მგონი და პროფესიაც ისეთი გაქვს, რომ იმდენი რაღაცები მაქვს, რა თქმა უნდა, რომ უკვე აღარაფერი გაუკვირდებათ, მაგრამ მოკლედ, როცა ჩემი, მოდი ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები იყო უფრო სწორი, ვიდრე სხვისი გადაწყვეტილებები, თან მე ვიყავი მაშინ რაღაც 30 წლის, 35 წლის და ის ჩემი კოლეგები ცოტა უფროსები და პაგონიანი და თავისი ასე ვთქვათ, რეგალიები და მთელი ამბავი. რა თქმა უნდა, იმას საკში ეს იყო რაღაცა, რაღაც ხო. მოკლედ ჭკუა ცოტა ჭკუა დაკარგული სიტუაცია რა, ანუ არა ობიექტურად გონია შენი თავი რაღაცა, მაგრამ საკმაოდ ჩქარა ვიმკურნალე, იმიტომ რომ რო წამოვიდა რაღაც ერთი გართულება, მეორე გართულება, რო დავიწყე მეტი კომუნიკაცია ჩემს კოლეგებთან სხვა საოპერაციოებში წავედი, მერე რო დავიწყე ხშირი კომუნიკაცია კოლეგებთან და როცა განვიხილავდით პაციენტებს და ხვდებოდი, რომ საბოლოო ჯამში ისინი სწორად ფიქრობენ და მე ვწდებოდი, ნელ-ნელა ახლა როგორ თქვა, ისევ და ისევ ჭკუაში ჩავდექით ხო, მაგრამ ალბათ ცოტა უფრო კრიტიკული გავხდით ჩემი თავის მიმართ, ამიტომ ეხლა ადრე უფრო დიდ აღფრთოვანებას იწვევდა სიმართლე გითხრათ, ვიდრე ეხლა. ეხლა მე სიმართლე გითხრათ, უფრო მახსოვს ჩემი რაღაცა ცუდი ამბები, ის ამბები, სადაც როგორც მგონია, რომ შემეძლო, რომ უფრო ოპტიმალური გადაწყვეტილებები მიმეღო, მაგრამ სამწუხაროდ მე ესეთი სპეციალობის ადამიანი ვარ, როცა მე მაჩრევანში საშუალება არ მაქვს ხოლმე რა, უშუალოდ ამ პაციენტთან. ამიტომ რაც დრო გადის, მით უფრო მე ყურადღებას ვაქცევ ჩემს გადაწყვეტილებების მიღების პროცესს. ამიტომ რა თქმა უნდა ბედნიერებაა, როცა დაინახავ იმ პაციენტს ქუჩაში, რომელსაც 10-15 წლის უკან გაუკეთე ოპერაცია და უმკურნალე და რაღაც გადაწყვეტილებებში სწორი იყავი. მაგრამ მაინც უფრო მეტ ყურადღებას ვუთმობ
რაღაც შეცდომებზე და არა კარგ რაღაცეებზე მუშაობას და ოპტიმიზაციას. ხო, ალბათ მეტი გეფიქრებათ ეგეთ кейსებზე, ეგეთ შემთხვევებზე რა. კი, მე მეტი მეფიქრება და ვცდილობ, რომ გავაუმჯობესო ყოველთვის, იმიტომ რომ უკეთესი ყოველთვის შესაძლებელია, უკეთესად მოქცევა და უკეთესი ოპერაცია და უკეთესი გოლის გატანა ყოველთვის შესაძლებელია. ბატონო ელია, საკმაოდ აქტიური ხართ სოციალურ ქსელში, თქვენ ასევე გაქვთ YouTube არხი და ძალიან ბევრი დადებითი კომენტარი იწერება ასობით და ათასობით, სადაც ამბობენ, რომ საოცრებებს ახდენ სილიაო და სასწაულებს ახდენ სოილიაო და რა რეაქცია გაქვთ თუ კითხულობთ, ამიტომ ძალიან დიდი რაოდენობით კომენტარია და მაინტერესებს თუ ადევნებთ თვალს და თუ ერთხელ სრულად უყურე ილია ექიმის 3 საათიან ლაივს, სადაც იყო გარჩევა, ეხლა მე არა ვარ პროფესიით ექიმი, მაგრამ რაც მახსოვს ეს იყო ცენტრალური აორტა იყო თუ არ ვსწრები, რომელსაც ამოკვეთა ხდებოდა და შეცვლა პროტეზირება, კი, YouTube-ზე და ბევრი კოლეგა და იხილავდნენ ამ პროცესს თქვენს მიერ ჩატარებულ ოპერაციას, თუ სწორად მახსოვს. მართლა ახდენ სასწაულებს? სასწაულია, თითო გადარჩენის სიცოცხლე ალბათ სასწაულია, მე ასე ვიტყოდი, იმიტომაც ვთქვი, რომ აქ ფიქრობ, რომ სუფთა ფილოსოფიურად ღმერთს გზნობ ყველაზე მეტად ალბათ მაგ დროს რა. აუ როცა ამას მეუბნებიან ხოლმე პაციენტები, ვინ შემოდის, აი ბატონელია რაღაც სასწაულებს ახდენთო, მე ვთხარი აგერ შემიძლია რამდენიმე ტელეფონის ნომერი გითხრათ, სადაც დაგირეკავენ, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ და ისინი სულ სხვა რაღაცას მოგიყვებიან ჩემზე თქო. არანაირ სასწაულებს არ ვახდენ და ვერც მოვახდენ. მე რამდენიმე ასე ვთქვათ არხი მაქვს, ერთი არის სუფთა პროფესიონალებისთვის, სადაც დავიწყე თავის დროზე ოპერაციების დადება. ალბათ ცოტა ვტრაბახობდი სავით. ეს იყო სადღაც 12-15 წლის უკან, როცა აი პირველი ჩემი ოპერაციები ჩავწერე და დავდე, რომ სხვებისთვის დამემტკიცებინა, რომ აი ნახეთ, ვაკეთებ. ამით გავიცანი ძალიან ბევრი კოლეგა და საბოლოო ჯამში როცა ვიღებდი ჩემს ოპერაციებს, მე რომ უყურებდი მაგას სახლში, ხვდებოდი რაღაც მომენტებს, რომელიც ექვემდებარებოდა გაუმჯობესებას. იმიტომ რომ ხშირად რო წერდით, რაღაც სიზდენა დაიწყებოდა, რაღაც დაიწყებოდა და მე აი ვაანალიზებდი. ამ უნარმა დამეხმარა ლაპაროსკოპიული ქირურგიის შესწავლაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ახლა ჩვენთან სასწაული ესე დინაკადი არ არის პაციენტების როგორც სხვა ქვეყნებში და დიდ დაწესებულებებში, მაგალითად იგივე ქვეყანაში, სადაც ასე ვთქვათ განათლება მივიღე და შესაბამისად, აი ეს უნარი რო აი თვალით სწავლა და მე ამისა ოპერაციაში გადატანა, დამეხმარა ბევრ რამეში. რაც ეხება სასწაულებს, რა პაციენტი ხშირად არის ძალიან სუბიექტური. და ხანდახან საკმაოდ პატარა ოპერაციებზე იძახის, რომ წინვალე ჩატარდაო და ეს ემოციების თემაა. და ასევე მაქვს ერთი გვერდი, რომელსაც აქვს საკმაოდ ბევრი ფოლოვერი და ლაიკი ასე შემდეგ, რომლის გამოყენება ცოტა სხვანაირად მინდა, უფრო იმისათვის, რომ აი პაციენტებს რაღაცა მასობრივად რაღაცა გაუზიარო, რაც მათ არ გაიგებენ ხოლმე აი 15 და 20 წუთში რა. მიხვდი, რომ ჩვენი პაციენტები არიან ძალიან დიდ საინფორმაციო ვაკუუმში და მეტი ინფორმაცია სჭირდებათ არა მარტო სამკურნალო პროცესზე, ასევე პროფილაქტიკაზე, ეგრეთ წოდებულ სკრინინგზე, ბევრ რამეზე. იმიტომ რომ ინფორმაციული ველი გავსებული არის ინფორმაციით, მაგრამ ძალიან ხშირად არასარწმუნო ინფორმაციით. მათ შორის პრევენციის გზებიც ალბათ ძალიან საინტერესოა მათთვის, თუ არსებობს ესეთი, არ ვიცი. პრევენციის გზები არსებობს, მაგრამ ნაწილობრივ არსებობს. იმიტომ რომ ონკოლოგიური დაავადება არის ძალიან მრავალფეროვანი, სხვადასხვანაირი გენეზის. ახლა თუ გენეტიკურად გააქვს მიდრეკილება და აქვს მაგალითად ოჯახური პოლიპოზი,
იქ არანაირი პრევენცია არ არსებობს ამოკვეთის გარეშე. იქ არ არსებობს სხვანაირი პრევენცია. რა თქმა უნდა, თუ პაციენტს აქვს C ჰეპატიტი, არ ნიშნავს, რომ ყველა პაციენტი, ვინც არის ნამკურნალები C ჰეპატიტის შემდგომ აუცილებლად სიმსივნე დაემართება, მაგრამ უფრო რისკ ჯგუფშია. შესაბამისად, თანამედროვე მედიცინა პრევენცია ნიშნავს, რომ აი რა ვიცი, დალევ რაღაცას ან ვაქცინას გაიკეთებ, როგორც ბავშვებს უკეთებენ ვაქცინაციას და თუ გაკეთებული არის ვაქცინაცია, ეს ბავშვი აღარასდროს არ დაავადდება პოლიომიელიტით, მაგალითად, ხო? ესეთი პრევენცია ონკოლოგიაში იშვიათია ძალიან, ზოგი პათოლოგიის დროს მუშაობს, მაგრამ ესე რომ პაციენტს რამე ასწავლო და უთხრო რა არიცი, აი აქედან აქამდე შეასრულე და შენ უეჭველი არ დაგემართება სიმსივნე, ესეთი რამ სამწუხაროდ არ არის. აქვე მოვაყოლებ ეგეც, აი მე რგოცილად რომ ესეთი ყვითელი კითხვები დავსვა ხოლმე. არსებობს ეგეთი აზრი, რომ არსებობს კიბოსწამალი და არ ამბობენ და ასეთი რაღაც, აი თქვენი დამოკიდებული, აი რომ დიდი ბიზნესი, გასაგებია რომ აქ დიდი ფული იტრიალებს, მაგრამ მე კონტრარგუმენტად ყოველთვის ის მომყავს, რომ ეხლა ვიღაცამ ვინც იცის რომ კიბოსწამალი არსებობს, ალბათ დღეს თუ იხდის პირობითად 100,000, გადაიხდის 200,000, რომ ოღონ გადარჩეს. თუ ეუნები რომ გადარჩები. რას ფიქრობ? ეს ტელეფონი ვინც გამოიგონა, მულტიმილიარდერი იყო, Steve Jobs-ი, iPhone-ი, ონკოლოგიური დაავადება ჰქონდა და სამწუხაროდ ამ დაავადებით დამარცხდა. არადა ყველას ძალიან უნდოდა, რომ iPhone 5-ის და 6-ის შეფელი ის ყოფილიყო და არა ვიღაც სხვა. არა, რა თქმა უნდა, აი ესეთი წამალი, რომელსაც გვიმალავენ, მაგრამ მარტო შეიხებს და იმათ აქვს წლომა, ესეთი არ არის. ისევ და ისევ ონკოლოგიური დაავადება ძალიან სხვადასხვანაირია. არის სიმსივნეები, რომელიც ძალიან კარგად იმკურნება. მაგალითად, ფარისებრი ჯირკვლის ავტუსებიანი სიმსივნე, კიბო, ფოლიკულარული და პაპილომატური ვარიანტი 95% არის გადარჩენადობა. კი, მაგრამ ბატონო, წლების წინ ხო ესეც მომაკვდინებელი იყო? არა. მოკლედ, ნებისმიერი ონკოლოგიური პაციენტის პროგნოზი არის რამდენიმე რამეზე დამოკიდებული, რამდენიმე ფაქტორზე, ხო, ნომერ პირველი. სიმსივნის ბიოლოგია და მისი თვისებები, სიმსივნის თვისებები, იმიტომ რომ ისევ და ისევ რო ავიღოთ რომელიმე დაავადება, მაგალითად სარძევე ჯირკვლის სიმსივნე. მასში არის ეს არ არის ერთნაირი დაავადება, ეს არის ძალიან მრავალფეროვანი დაავადება და ეს მრავალფეროვნობა განპირობებული არის სხვადასხვა ბიოლოგიური ვარიანტებით, მუტაციებით, გენებით, ცილებით და ასე შემდეგ და ამ დაავადების შიგნით არის საკმაოდ ესეთი, აი კეთილი ვარიანტები, რომელიც კარგად ექვემდებარება მკურნალობას, ნაკლებად აგრესიულია და არის საკმაოდ აგრესიული ვარიანტები, სადაც ჯერჯერობით მედიცინამ ვერ მოძებნა შესაბამისი გზა. ანუ ბიოლოგიური თვისება, ასევე რა თქმა უნდა სტადია, ეგრეთ წოდებული G ფაქტორი, ანუ დიფერენციაცია G2, G1, ამასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მოკლედ ეს არის ნომერ პირველი და როცა ადამიანს დაემართება რომელიმე სიმსივნე, უპირველეს ყოვლისა მაგაზე არის დამოკიდებული პროგნოზი და ეს ჩემზე, როგორც ექიმზე და პაციენტზე, აი ვერანაირად არ არის დამოკიდებული. ანუ უკვე ეს დაავადება მოხდა, სიმსივნე მიიღო თავისი ძალიან ინდივიდუალური ბიოლოგიური თვისებები და გარკვეული სცენარი წინასწარ ცნობილია, თუ საერთკენ წავა. მეორე, რაზეც არის ინდივიდუალური პროგნოზი დამოკიდებული, ეს გახლავთ პაციენტის სიმსივნის საწინააღმდეგო იმუნიტეტი, არ შეგვეშალა. ეს არ არის კოვიდის საწინააღმდეგო და რაღაც ბაქტერიის საწინააღმდეგო, რომელშიც არის უკვე ბზარი, იმიტომ რომ სიმსივნე გაჩნდა. გააჩნია რა სიღრმის ბზარია, ანუ ტიტანიკის ბზარია, რომელიც რაღაც 6-8 საათში უეჭველი. თუ ესეთი ბზარია, რომ მე რომ მივა გემი იმამდე ნაპირამდე და მე თურმე ბზარი ყოფილა, მაგრამ ნუ ესეთი ბზარი არ არის, რომ ტიტანიკის ბედი ყოფილიყო, ხო? ანუ
ბიოლოგიური თვისებები, სიმსივნის საწინააღმდეგო იმუნიტეტი, რომელიც სრულიად ინდივიდუალურია, ყველა ადამიანს აქვს თავისი, ანუ სიძლიერის და ასე შემდეგ. და ესეთი წამალი, რომელიც უცებ ამას ესე დაბუსტავს და გაზრდის, ესეთი წამალი არ არის, თუმცა მიმართულება არის, რომელსაც იმუნოთერაპია ქვია. მესამე ეს არის, უკვე მედიცინის მიღწევების, ექიმის, ასე ვთქვათ, სამედიცინო პროცედურების და მკურნალობის ხარისხი. აქ, არსებობს რამ ესეთი სიმსივნეები, რომელიც ძალიან კარგად ექვემდებარება მკურნალობას, მაგალითად ლიმფომა. ლიმფომა არის ავთვისებიანი სიმსივნე, რომელიც იზრდება ლიმფური კვანძებიდან. სადღაც 30-40 წლის უკან პრაქტიკულად არ იმკურნებოდა, ეს პაციენტები იღუპებოდნენ 1-2 წლის განმავლობაში, მაგრამ მერე გამოჩნდა წამალი, რომელსაც ქვია მაპტერა და ეხლა ამ პაციენტების შედეგები 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ უფრო უკეთესია. არის ესეთი დაავადება, რომელსაც ქვია გასტროინტესტინალური სიმსივნე, რომელიც იზრდება კუჭნაწლოვანი ტრაქტის კუნთოვანი კედლიდან. ავთვისებიანი სიმსივნეა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში არის მგრძნობიარე პრეპარატის მიმართ, რომელსაც ქვია გლივეკი. და ამ იშვიათი დაავადებაა, მაგრამ ამ წამლის პროგრამა საქართველოში არსებობს და უფასოა. შესაბამისად, თუ პაციენტს დაემართა ეს დაავადება, ამ წამლის მიღებით დაავადება 90%-ში არ პროგრესირებს. თუმცა ამასთან პარალელურად არის ესეთი ავთვისებიანი სიმსივნეები, სადაც პროგნოზი ცუდია, იმიტომ რომ წამალი ვერ მოიძებნა შესაბამისი, რაღაცა მართვა ჯერჯერობით, ანუ წლები გადის, მაგრამ ვერ უმჯობესდება. მაგალითად პანკრეასის კიბო, ხოლანგიოკარცინომა და სხვადასხვა მსგავსი სიმსივნეები, თუმცა მე მყოლია პაციენტები, რო შეხედავ ყველანაირ სამედიცინო, რო შეისწავლი მის სამედიცინო ინფორმაციას და სტადიის მიხედვით უნდა უთხრა, რა არის, იცით? თქვენი პროგნოზი არის ცუდი. მაგრამ მიუხედავად ცუდი პროგნოზისა, მე მინახავს პაციენტები, ვინც ან ნელა პროგრესირებს და ცოცხალია, ან რატომღაც არ პროგრესირებს და მეტასტაზები არ უჩნდება. ისევ და ისევ უბრუნდებით იმას, რომ ყველა პაციენტის ინდივიდუალური პროგნოზი უცნობია. მაგრამ სტატისტიკურად, ხო? ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, ამის იგუგლება და ამის ნახვა შეიძლება. ამიტომ როცა ჩემთან მოდის პაციენტი და მეკითხება, რას ვიზამ, გადავრჩები თუ არა, ხო? მე ვეუბნები, ნახეთ, თუ გაქვთ ამის სურვილი, მე შემიძლია გაგიზიაროთ ინფორმაცია. ანუ როგორია ამ დაავადების სტატისტიკა? ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ, რამდენიმე ასეული ადამიანის სამწუხაროდ საქართველოში ხვდება ავარიებში ყოველწლიურად. და რაც არ უნდა ბედობა დღეს ერთმანეთი ვადღეგრძელოთ და უსურვოთ კარგი რაღაცა, სამწუხაროდ 13,000 ადამიანს ემართება სიმსივნე ყოველწლიურად საქართველოში. ანუ ახლად დადგენილი დიაგნოზია. ხო და ამის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ონკოლოგიური დაავადების სტატისტიკა, ანუ მკურნალობის შედეგების სტატისტიკა არსებობს და ჩემი ამოცანაა, რომ ამ სტატისტიკაში ვიყო და მაგაზე უარესი არ ვიყო. უკეთესი ვერ ვიქნები. მაგრამ მე არ შემიძლია, რომ მოვიდეს პაციენტი, მეოთხე სტადიით და ბევრი მეტასტაზი, ზუსტად თქვა, რომ რა არის, 1-2 პარასკევი დაგჩენია რა. ჯერ ერთი წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ზოგ პაციენტში სიმსივნე პროგრესირებს ნელა. მე მყავს პაციენტი, ჩემი მეგობრის მამა, რომელსაც ჰქონდა პანკრეასის კიბო, ქუთაისში ცხოვრობს და ამ ადამიანს ქვია, ერთი კაცი ვიცი, ესეთი სახელი ქვია რაინდი. რაინდია რა. ხო და ჩვენ გავუკეთეთ მას ოპერაცია 2019 წელს, პანდემიამდე გაკეთდა ოპერაცია პანკრეასის კიბოს გამო, პაციენტმა სრული მკურნალობა გაიარა, მაგრამ 2 წელიწადნახევარში გაჩნდა მეტასტაზები ფილტვში და მე ვთხარი იგივის ახლა მისი შვილის კოლეგაა ჩემი და მის შვილს ვთხარი რომ რა ვქნა, ეს რაღაც სტატისტიკები არსებობს, ახლა ექიმია ისიც და იცის. რაინდი მისი დაავადება ნელ-ნელა პროგრესირებს, ანუ ყოველწლიურად ჩნდება ახალი რაღაც კერები. ყველანაირი სტატისტიკური მონაცემით
ეს უკვე უკეთეს საქართველოში უნდა ყოფილიყო, მაგრამ აი ამ საქართველოში ამ წუთში არის და თავის შვილიშვილებს ატარებს სკოლაში და ასე შემდეგ. ინდივიდუალურ პროგნოზს, ანუ მოუმზადებელმა ადამიანმა, ვისაც ბოლომდე ონკოლოგია ჯერ გაგებული არ აქვს, ხო, შეიძლება უთხროს, ნუ რა არის, ცუდია ყველაფერი, მაგრამ მე უკვე იქიდან გამომდინარე, რომ ნუ ჯერ მარტო ონკოლოგიის დარგში ვმუშაობდა, პლუს ნუ გამოცდილება მიგროვდება ყოველ წელიწადს, ვიცი რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამის თქმა და კიდევ ერთხელ ვიძახი რომ როცა ხშირად ჩვენი პაციენტები დადიან, ნუ სხვადასხვა ექიმთან, ხო? ბიჭო, მეც მინდა დავაიმედო, მეც მინდა უთხრა, ყველაფერი კარგად იქნება, მე ოქროს ხელი ლეგენდები დადის ჩემზე, ხო? სინამდვილეში წინასწარ არც კარგი და არც ცუდი პროგნოზი უცნობია და ეს რომ გავაგებინო პაციენტს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს ჩემგან ელოდება იმას, რომ მე ვეტყვი ყველაფერი კარგად იქნება, ხო? ეს ელოდება იმას, რომ აი სხვასთან რომ მივიდეს ცუდად იქნება და ჩემთან კარგი, მაგრამ ეს არ შეესაბამება რეალობას. ხო, ნუ აი ესეც სპეციალობაში მუშაობ. ჯერათ რომ ონკოლოგია დამარცხდება როდესღაც მომავალში ბოლომდე. მჯერა იქიდან გამომდინარე რომ ყოველწლიურად ჩვენ უფრო მეც და მეც ვიგებთ ამ დაავადებაზე. თუმცა მე უფრო იმის მჯერა რომ ეს დაავადება უფრო კონტროლირებადი გახდება. იქიდან გამომდინარე რომ ნახეთ რა არის არა განკურნებადი. სიმსივნე რა არის. ნახეთ ჩვენს ორგანიზმში ყოველ დღიურად 1000-ობით პოტენციალურად ონკოლოგიური უჯრედი ჩდება, ხო? ანუ წესით უჯრედი ცხოვრობს, თავის ფუნქციას ასრულებს, მერე კვდება და მაგივრად მოდის ახალი უჯრედი, ხო? აი მაგალითად გოგირდის აბანოში რო დავდივარ და იმას რო გვიკეთებენ ქისას, ხო არის ეს ნალექი, ეს არის კანის უჯრედები, ხო? ანუ კვტარი და მაგივრად უნდა მოვიდეს ახალი და ესეთი განახლება უჯრედების ხდება ყველა ორგანოში, ყველა შრეში და ასე შემდეგ. მაგრამ სხვადასხვა ფაქტორების გამო, გენეტიკური ფაქტორი, მაგალითად მუტაციით დაიბადა ადამიანი, ხო? და შეიძლება არც იცოდეს, რომ მას აქვს ესეთი მუტაცია, იმიტომ რომ დაუნის სინდრომი დაავადებული ბავშვი იბადება ორ ჯამრთელ მშობლის მიერ, იქიდან ხოდა, იმიტომ რომ დაუნით დაავადებული ბავშვის ვერ მრავლდება, ხოდა. ზუსტად ესე შეიძლება სადღაც შეხვდა ერთი ქრომოსომა და მეორე ქრომოსომა შეჯვარდა ერთმანეთში და პაციენტი იბადება და აქვს სუპერდიდი მიდრეკილება კუჭის კიბოსი. მაგრამ არც კი იცის და ემართება 30 წლის ასაკში. კუჭის კიბო ახალგაზრდებში სულ გენეტიკურია. ხო და შესაბამისად გენეტიკური ფაქტორი მოწევა, ნუ მილიონი კვება რა ვიცი რას ვჭამთ ახლა ჩვენ არც კი ვიცით ხო რას ვჭამთ. აი რაზე იტყოდით რომ აი მაგალითად რა არ ჭამოს ადამიანმა რომ ჯერ მივალ იქამდე რომ საერთოდ აი კიბო როგორ ჩდება ანუ თქვენ მკითხეთ დამარცხდება თუ არა ნახეთ აი მან თუ ეს დაზუსტებას გავაკეთებ აი თანამედროვე ტექნოლოგიებში ხშირად მსმენია ნანორობოტებზე რომელიც აი თითქოს აი ამ კიბოს უჯრედებს პოულობს და ანადგურებს აი ეგეთი რამე ალბათ ისიც მომავლის ამბავია, მაგრამ იმისათვის რომ გიპასუხოთ თქვენ შეკითხვაზე, ცოტა რაღაცა უნდა მოგიყვეთ, ხო? ანუ სიმსივნური უჯრედი ჩდება რატო? იმიტომ რომ ხდება რაღაც, ანუ ის უჯრედი, რომელიც უნდა გარდაიცვალოს, ხო, მოგკვდეს და მის მაგივრად უნდა მოვიდეს ახალი, რატომღაც პირიქით გაყოფას იწყებს და არაკონტროლირებად გაყოფას. რის გამო, მოწევის გამო, არასწორი კვების გამო, სპეციფიური ფაქტორები არსებობს, მაგალითად ასბესტი, ანუ ვინც შახტებში მუშაობს ისინი და ასე შემდეგ, ხო? ანუ სხვადასხვა ფაქტორების გამო ხდება უჯრედში ესეთი მუტაცია, რომლის გამო უჯრედი კი არ კვდება, გამრავლებას იწყებს. ხო და მერე ხდება მისი არაკონტროლირებადი გაყოფა და ასევე სიმსივნეს აქვს მილიონი სხვადასხვა არასწორად სიმსივნეს აქვს ბევრი ესეთი თვისება, რომელიც მას ეხმარება იმაში, რომ გავრცელდეს, გაიზარდოს, გამრავლდეს, მოხდეს სისხლში, მოხდეს ლიმფაში და კიდე ყველაზე რთული რა არის ამ ამბავში, ის რომ სიმსივნე, რომელიც გაჩნდა დღეს, 10 დღეში უკვე სხვანაირია.
ანუ მუტაციები არის მან სხვანაირი, უჯრედები არის სხვანაირი, ჰეტეროგენული არის სიმსივნე, ანუ მრავალუჯრედოვანი, სხვადასხვა ტიპის უჯრედებია მან. და ეს სხვადასხვა ტიპის უჯრედები კიდე მრავლდება გეომეტრიული პროგრესით, ამიტომ სიმსივნე კი არ არის ერთი რაღაცა, აი ბურთივით, რომელიც არის შავი ან თეთრი ფერის, ან როგორც ეს მიკროფონი ამ წუთში ყვითლად ანათებდა და ეხლა სხვანაირი. ეს არის სტრუქტურა, რომელიც მუდმივად ხდება მისი გენეტიკური, უпростоროდ ბიოლოგიური განახლება, მათ შორის დროთა განმავლობაში ის ეჩვევა ჩვენს იმუნიტეტს, ეჩვევა წამალს, ამას რეზისტენტულობა ქვია და შეიძლება მოიქცეს სხვადასხვანაირად, ზოგჯერ ძალიან აგრესიულად, ზოგჯერ ნაკლებად აგრესიულად. ამიტომ როცა ეძახიან კიბოს წამალს გამოვიგონებთ, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ არის ერთი რაღაცა პრობლემა, ხო? ერთი აბი. ეს არის ყოველ თითო ორგანიზმში სრულიად განსხვავებული პრობლემა, რომელსაც აქვს რაღაცა პრინციპი, რომელიც საბოლოო ჯამში ალბათ მედიცინა ადრე თუ გვიან იპოვის ამ რაღაცას რა ამ რაღაცას, რომელიც შეაჩერებს ამ გავრცელებას, ან იმუნიტეტს გააძლიერებს იმ დონემდე, რომ შეაჩეროს მისი ზრდა და ასე შემდეგ. ამიტომ ნანორობოტები და ესე არ ვიცი, liquid biopsy არსებობს ესეთი, ანუ ეს სიმსივნეს აქვს ესეთი თვისება, რომ ზრდისას მოხდეს ლიმფაში და სისხლში. და ამ პატარ-პატარა მიკრომეტასტაზებს უწოდებ, ამ პატარა უჯრედებს, უჯრედულ დონეზე მედიცინა ცდილობს, რომ მეცნიერება იპოვოს ეს უჯრედები და რაღაცნაირად ებრძოლოს სხვადასხვანაირ ხო. მაგრამ ეს ნანორობოტები არ ვიცი, დიდად სიმართლე გითხრათ. მე მგონი მე და შენ მაინც ამავს დიდი ალბათობით ვერ ვნახავთ, მაგრამ თავარია მაინც უნდა გვწამდეს. ჯერ თათა, ხო არ უნდა წავიდეთ ქუთაისში. აი, ეგ უნდა მეკითხა, მაგრამ სხვანაირად მინდოდა მეკითხა ჯერ. კახელს რო კითხეს, რა განათლება მიღებული ვიცით? მერე? ორჯერ ვარ ქუთაისში ნამყოფიო, ასე ვთქვა. თქვენი საყვარელი ქალაქი უნდა მეკითხა და ალბათ ქუთაისს დაასახელებდით? ნუ ქუთაისი ჩემთვის საყვარელი იყო მაშინ, როცა მან ბაბუა ჩემი და ბებია ჩემი იყვნენ ცოცხლები და მამა ჩემიც და იმ სახში ვიკრიბებოდით. ანუ ეს ცოცხალ ადამიანებთან იყო და ასოცირებული. მე მოსკოვში დავიბადე და გავიზარდე, მაგრამ ნუ მე ესე მოხდა, რომ 92 წელს, როცა ვიყავი 12 წლის, ჩამოსვით თვითფრინავში და ჩამომიყვანეს საქართველოში. მამაჩემთან, ხო და მამაჩემა გადმომხედა, მიხვდი, რომ რთული ფრუქტი ვარ და წამიყვანა ქუთაისში. იმისთვის, რომ მანდ მიმიღო ჩემი პირველი უმაღლესი განათლება ქუთაისში. აჰა, გასაგებია. საერთო განათლება გვაქვს ჩვენ. ხო, კი ბატონო. კი, მე შაუმიანის ქუჩებში. ძალიან კაი ქუჩა, ისტორიული და ძალიან ჭკვიანი ხალხი ცხოვრობდა მანდ. შენ რომელი ქუჩის უნივერსიტეტი? პატარა ბაზარი იცის ბატონია. ხო და ნუ შესაბამისად 92 წლიდან 96 წლამდე ქუთაისში ვიყავი, ანუ 3 წელიწადნახევარი სკოლა იქ დავამთავრე. რომელი სკოლა დამთავრებული? მე-13 რუსული. ჯერ მე-1000-ში ვსწავლობდი, მაგრამ მე-13-ში გადავედი და ბატონო ილია, ქუთაისში აი მაგასაკში რას თამაშობდით, რომელი 30-იანების თამაში რა იყო და კიდევ ერთ კითხვასაც დავამატებ, აი ის ბავშვობის გემო რა არის? რასაც დღესაც ეძებთ რა, აი ბავშვობაში რო გახსენდებათ, რომ აი ქუთაისში ძალიან გემრიელად მივირთმევდი. ხო. ნუ რაც ეხება თამაშებს, ნუ კლასიკური თამაში, ახლა ეს იყო უწყლობა, უშუქობა, რა ვიცი, ცოტა ესეთი ცუდი წლები იყო 90-იანები, ამიტომ იქ ყველაფრის გვიხაროდა. ანუ ასფალტზე ფეხბურთსაც თამაშობდით და მაგრამ ერთი თამაში მახსენდება, ეხლაც ვერ ხვდები რატო მოძრაობდა ეს თეფში. სულების გამოძახებას გულისხმობ. სულების მეოფეო, გთხოვთ გამოიძახოთ, ვიღაცის სულიო და ტიპებს ახეს და ყველა იფიცებოდა რომ მე არაო და თეფში მოძრაობდა. ეხლა ხო არ გიცდიათ დიდობაში? მეტი საქმე არა მაქვს ეს რომ არა, ეს თამაში მახსენდება, თან ის ყველა უყურებდა რაღაც სერიალებს. პროსტა მარია და იზაურაო და რაღაცები და თან საღამოობით აი ამას კიდე თამაშობდი. ეს მახსოვს და კიდე მონოპოლი იყო ესეთ თამაში თო გახსოვს. და ჩემმა ძმაკაცმა დახატა რეალური ვარიანტი, ოღონდ ანუ თვითონ დახატა ეს თამაში, იქ იყო ოღონდ ქვეყნები
და ნუ ამერიკული კომპანიები, გერმანული კომპანიები რაღაცები თავისით დახატა, ძალიან ნიჭიერი ბიჭია, ჩემი ძმაკაც გელერი აბუხა, ეხლაც ესეთი ქუთაისში ცხოვრობს და ამ თამაშს კიდევ თამაშობდით. ნუ რაღაც ცოტა ჭადრაკს, რაღაცეებს და ჯოკერს თამაშობდი კიდევ მთელი ქუთაისი, მაგრამ მე ცოტა უნიჭო ვარ და ვერ ვისწავლე ეს თამაში, დიდად ვერ გამომდიოდა. ხო და მენატრება, გეტყვით რა მენატრება. ბაბუაჩემის ძმის ცოლი, ანუ ბებიათ მეკუთვნის, ხო? ის აკეთებდა, მე ხო ახლა მოსკოვში გავიზარდე და იქ ვიცოდი სოსისი, ვიცოდი კვერცხი, რაღაც ესეთი რაღაცები ვიცოდი და აი ვერ ხვდებოდი ბუხარში როგორ აკეთებდნენ ჭადს კეცში. მექანიზმს ვერ ხვდებოდი, მაგრამ ცოტა ხანში აი მოქონდა კეცზე გაკეთებული ჭადი და კიდე ძროხა ყავდა. სულ მაინტერესებდა, სად მალავდა ყველს. ხო და ვერ მივაგენი რა. იმიტომ რომ სოფელში, ხო, მაცივარში შუქი არ იყო და ხო და სადღაც ქონდა შენახული, მაგრამ საღაციდან გამოქონდა ეს ყველი. მაშინ პირველად გავსიჯე ეს ჭადი და ყველი ერთად და ეს იყო აი მართლა ნატური ყველი. ხო და ის გემო, მაგრამ მაინც გემო კი არა შეგრძნება რა. ის ადამიანები, ვინც მე ყველაზე მეტად მიყვარდა, ყველა გარდაიცვალა, ჩემი მშობლები, ბაბუაჩემი, ბებიაჩემი, გინდა ჩვენი სახლი წითელხევში. ჩვენ წითელხევიდან არის ჩვენი გვარი. ხო და სულ 4 ოჯახი იყო გოცაძეების, ბაბუაჩემს, დიდ ბაბუაჩემს ილია ქვიოდა და მისი 3 ძმის ოჯახები იყო და რაც წითელხევში მთაზე ცხოვრობდი ჩვენ. ხო და ის შეგრძნება, როცა ის ყველა ნათესავი იკრიბება იმ სახლში. მე საოცარი ბაბუაჩემის ძმა აგრონომი იყო და საოცარი ბაღი ქონდა, რომელშიც იყო ყველანაირი ციტრუსი, კივი, ყველაფერი ეს ქონდა. ხო და ნოემბერი, დეკემბერი, როცა უკვე ცოტა თოვლიდებს და ეს მანდარინი როცა არის მწიფე და მოსკოვიდან გადმოვედი მე და იქ რა ვიცი მანდარინი იყო მარტო საახალწლოდ და აქ ახლა ხეზე უყურებ მილიონ მანდარინს რა და შემიძლია აი ესე ვჭამო ეს შეგრძნება ნამდვილად მენატრება. ერთი დღით რო ბრუნდებოდეთ ბატონო ილია ქუთაისში, როგორ დაგიკმავდით იმ დღეს, იმ დროინდელ ქუთაისში რო ბრუნდებოდით? იმ დროინდელ ქუთაისში? რა იცი, ერთ კაი გოგო მოიტაცეს მე-9 კლასში, თუ მე-10 კლასში და ხო და თქვენი კლასელი თუ? ჩემი კლასელი. მე-9 კლასში რო დავამთავრეთ, მე-10 კლასში რო გადავედით, 1-5 იყო გათხოვილი. მაშინ ესე ადრე ეთხოვდებოდა ეს გოგოები. ხო და ეხლაც მახსოვს ოქტომბერში როგორ დამირეკა და გავთხოვდიო მეო და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი აღელვება მაშინ. ხო და დაუბრუნდებოდი ალბათ იმ დღეს. და არ მისცემდით ერთი დღით ადრე დაუბრუნდებოდი. და არ მისცემდით ამის საშუალება. რა ვიცი, მოვიფიქრებდი. საინტერესო პასუხია. მოვიკითხოთ ის ადამიანი და ბედნიერება უსურვოთ რაც ბავარია. კი ბატონო. ბატონო ელია, ვიცით რა ძალიან ბევრს მოგზაურობთ, ბევრი ქვეყანა გაქვთ, ასე ვთქვათ, ნანახი. რომელ ქვეყანას შეადარებდით ქუთაისი? რომელი ქვეყანა გახსენებთ ყველაზე მეტად ქუთაისი? მე საერთოდ ალბათ ყველა ქვეყნიდან რომელშიც ნამყოფი ვარ, ყველაზე მეტად მომწონს იტალია. და ქუთაისთან ჩემი აზრით ძალიან მიახლოვებულია. რაღაცნაირი, აი ცოტა ეს სიძველე, ადამიანების ტემპერამენტი, მეზობლური ურთიერთობები. ხო, რაღაც ეს ურთიერთობები, ის ცოტა სხვანაირი ახლა თავისი არქიტექტურით და რაღაცით, მაგრამ თუ ასე მისვამ შეკითხვას, ალბათ იტალიას. ბატონო ილია. რა არის თქვენთვის სიმღერა? მე პრინციპში გეტყვით რა არის ჩემთვის სიმღერა. მე როცა მანქანით დავდივარ ხოლმე ვრთავ რაღაცას და ბავშვობიდან მინდოდა რომ რაღაც გიტარა მცოდნოდა და რაღაც, მაგრამ ჩემი გლობალური უნიჭობიდან გამომდინარე ვერ ვისწავლე. მაგრამ ხოლმე როცა მუსიკას მანქანაში ვრთავ, ეს თან ხმამაღლა ძალიან ეს ის მდგომარეობა, როცა არ მეფიქრება არც პაციენტებზე, არც ოპერაციებზე, არც არაფერ მსგავსზე და აი სადღაც სხვაგან წარმომიდგენია ხოლმე თავი. ხშირად წარმომიდგენია, მაგრამ მაგალითად რაღაცა ჩემი
იუბილეა ან რაღაც ჩემი დაბადების დღეა და მე უცებ ვიღებ გიტარას და ყოველთვის უკრავ რაღაცას. აი მაგალითად Pink Floyd-ს, რაღაც სერიოზულს, ესეც კი არა სამაკონცერტო. ხო და აი როცა მანქანით მივდივარ, მე მიყვარს ხოლმე აი უცებ გადავწყვიტო საღამოს, აი მაგალითად ეხლა ხო წერ ჩვენ საღამოს ამ ყველაფერს და შეიძლება ეხლა დავждე მაგალითად ხუთაისში წავიდე და დავბრუნდე. აი ესეთი ისა მაქვს და გზა მომწონს, მიყვარს. თან ღამე გზა უფრო და აი სიმღერას ვუსმენ და რაღაცნაირად გადავყავარ სიმღერას ცოტა სხვაგან, სადაც არ მეფიქრება ყოველდღიურობაზე, იმიტომ რომ პრინციპში რა ვიცი, მე რო სახში მოვდივარ და რაღაცა ტელევიზორს უყურებ, სინამდვილეში ტელევიზორს არ უყურებ. მე უყურებ ნემს დამჭერს, ჭრილობას, კატეს რაღაცას, ანუ სულ მეფიქრება რაღაც ჩემს კარიერულ რაღაცებზე. კარიერულ კი არა, ანუ უშუალოდ პაციენტებზე და რაღაც კვლევებზე იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ ეს არ არის ჩემთვის პროფესია, ეს არის ცხოვრების სტილი. ქუთაისში გიტარაზე არ დადიოდით? წრეზე. გიტარის წრეზე. წრეზე? ხო, ნუ ან რეპეტიტორი. იქ ჩვენ სხვა წრეებზე. მე სამგან დავდივდი. იქ სხვა წრეებზე დავდიოდით ჩვენ. ვისწავლე. სხვა წრეებზე თქვენი ვიდეო ნანახი მაქვს ოპერაციის დროს, როდესაც რობოტით აკეთებს ოპერაციას ბატონილია. და რომ ღერის. აი მაგ სიმღერაზე უფრო ვკითხე მე. პირველად ცხოვრებაში გავაკეთე. ხო, თუ კი, ვინიცაში იყო. ერთადერთი გამოცდილება მქონდა მაშინ რობოტული ქირურგიის და მემღერებოდა, იმიტომ რომ ძალიან სულ მინდოდა და მან ფსონები იდგმებოდა, მე გავაკეთებ თუ არა რობოტზე ეგრევე ოპერაციას რა და რო ჩავედი იმ კარგად ჩაიარა ეს მახსოვს. ნორმალურად კი. ახლა იმისთვის რომ ოპერაციამ კარგად ჩაიეროს, ბევრი და დიდი ხანი უნდა აკეთო, ესე არ გამოდის, მაგრამ ნუ სადღაც 4 საათში ეს რობოტული ნაწლავის რეზექცია გავაკეთე და ნუ მემღერებოდა რა თქმა უნდა. ძალიან დიდი кайფი იყო. ოპერაციის დროს სიმღერებს უსმენთ, როგორც ვიდეო. აი ადრე რეგულარულად, ეხლა მე საოპერაციოში მიყვარს სიჩუმე. აი საერთოდ ძალიან არ მიყვარს, როცა ვიღაცა ლაპარაკობს და რაღაცა ხმაური როცა არის, მე ეხლა უფრო სიჩუმეში მიყვარს მუშაობა. სიჩუმე, ანუ როცა სხვა არ ლაპარაკობს და როცა მე ველაპარაკები ჩვენ კოლეგებს და რაღაცას განვიხილავთ კი, მაგრამ როცა სხვები ლაპარაკობენ და განიხილავენ რაღაც არასამედიცინოს და ეს ყველაფერი მესმის, კონცენტრაციაში ალბათ ხელს სიჩუმე მირჩევენ. ხო, იმიტომ რომ ეს სხვა შორის ჭადრაკში არის ხოლმე ეს მომენტი, როცა გინდა სული კონცენტრაცია და ეს ქონდა ბობი ფიშერს სხვა შორის ჭადრაკის თამაშის დროს უნდა ყოფილიყო იდეალური სიჩუმე, რო ეთამაშა. კი ბატონო. და ბატონო ილია, ერთ შემაჯამებელ კითხვას დაგისვამთ. რა ცოლი არ მყავს. შემაჯამებელი. ეს არ ჩავთვით რა, ეს ამოუჭა. სხვათა შორის ეს უკვე ჩასმულია, ასე რომ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ერთ შემაჯამებელ კითხვას. ერთი სიტყვით რო აღწეროთ თქვენი ცხოვრება. მხოლოდ ერთი სიტყვით. რა იქნებოდა ეს ერთი სიტყვა? ბჟუტური. ეგ ქუთაისური ტერმინია, როგორც იმერული უფრო სწორად. და რო განვუმარტოთ მაშინ მაყურებელს. ბჟუტურიც არ გვინდა. მაშინ რა? სერიოზულად ალბათ სხვა სიტყვა. მე დავფიქრდები. ამდენად ხირსლოდინი. ერთი სიტყვა უნდა იყოს თუ რაღაცა ერთი სიტყვა უმჯობესი იქნებოდა, მაგრამ თუ გნებოთ ერთი წინადადებით იყოს. თლიანი თქვენი ცხოვრება. იყოს ალბათ რამდენიმე სიტყვაც. კი ბატონო. სამი კაი ციფრი ალბათ. მისია რო შევასრულო. მისიის შესრულება ალბათ. ჩემი მისიის შესრულება, კი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან მადლობა, საუბარი და საინტერესო იყო ხელი. ესე ვასრულებთ ხოლმე. უღრმესი მადლობა. თქვენ გაგიმარჯვეთ. ჩვენთან ერთად. გაიხარეთ ჩვენ, გაგვიმარჯვეთ ყველას ერთად. დიდი მადლობა. გაიხარეთ, მადლობა. მადლობა თქვენ.